შიგნით იყო თუ ბაზის გარეთ? ბაზის გარეთ იყო, გვამი ნაპოვნი, მაგრამ შემთხვევა შიგნით მოხდა. ანუ გასროლა ბაზის შიგნით მოხდა? ნუ აბა, სხვანაირად მაგრამ უშუალოდ რომ მოგვიყვეთ, რა დაათვალიერეთ? ადგილი სადაც მოხდა უმკლებობა, ის ადგილი მე. რაც ეხება საქმის მასალებს, ვითარებაში თუ გაგარკვია თავდაცვა? კი, რაც კითხები მქონდა, იმის პასუხი მივიღე მე უკვე. კონკრეტულ რა კითხვაზე მიიღეთ? რავი, ახლა ამაზე თავშევი გავებ და ახლა გამოძიებას დაველოდო და იმის მე. ბატონო, საკმაოდ ბევრ ამაზე საუბრობდით, ამბობდით რომ არა, მე სამი შეკითხვა მქონდა და სამივეზე პასუხი მიღებული მაგუე. და კონკრეტულად და შეკითხვები მიიღეთ რომ გითხრათ? პირველი ეს იყო, თქვენ ამბობდით გუში რომ გარეთ ესროლეს თქვენს შვილს. ეხლა შეგიძლიათ თქვათ რომ შიდა ტერიტორიაზე მოხდა სროლა და ეს ინფორმაცია მოგაწოდა ეს? კი. რომ შიდა ტერიტორიაზე მოხდა სროლა? ბატონო, მაგ კიდევ ერთი შეკითხვა, რაც შეეხება თქვენს მეორე შვილს, თუ არის თქვენთვის ცნობილი სად იმყოფება და კიდევ ერთი დეტალი თქვენ გუშინ თქვით რომ ესაუბრეთ იმ ორ პიროვნებას, რომელიც ბაზაზე გიგა შენგელიასთან ერთად შევიდა, ვინ არიან ეს ორი პიროვნება და თქვენი შვილის ადგილმდებარეობა სამყარო? არა, არა, მაგას ახლა მე გუშინაც განმაცხადე და დღესაც ვიზახი. მაგას გამოძიება დაადგენს ვინ არის და რა, მე გამოძიებელი არ ვარ და